ფაქტთა გამოშვებას დღის სხვა სიახლეებით განვარცხობთ. ბოლნისში აფხაზეთიდან დევნილი 15 ოჯახი გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. ბინა, სადაც ისინი არიან ჩასახლებული ავარიულ მდგომარეობაშია, მათ დახმარებისთვის ადგილობრივ ხელისუფლებას და პრეზიდენტის ადმინისტრაციას მიმართეს. თუმცა დევნილების პრობლემით არავინ დაინტერესებულა. აფხაზეთიდან დევნილი მაყვალა მანაგაძე დღემდე უშედეგოდ ცდილობს საცხოვრებელი ფართის პრობლემის მოგვარებას. ბინა, სადაც ის არის ჩასახლებული ავარიული და საცხოვრებლად გამოუსადეგარია. მაყვალა მანაგაძე ადგილობრივი ხელისუფლებისგან ახალი საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფას ითხოვს. დღესდღეობით კედლებიც ინგრევა, პოლიც ინგრევა, ყველაფერი, მაგრამ როცა რა დროს არ უნდა გამევიდეს, უნდა დავტოვო და უნდა წევიდე. დანაპირები ბევრს გვირდებია, მაგრამ ბევრი პუსტა. საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფის მიზნით იძულებით გადაადგილებულმა 15 ოჯახმა დახმარების თხოვნით ბოლნისის ადგილობრივ გამგეობას, შემდეგ კი პრეზიდენტის ადმინისტრაციას მიმართა. თუმცა, როგორც თავად ამბობენ, მათი პრობლემით არავინ დაინტერესებულა. არა გვაქვს სახლი ჩვენი კარი, არაფერი. მიმართეთ, ვისაც მიმართავთ, ყველანი ვარსკვლავებია. ბატონო გამგებელმა არ გვაწერი ხართ. აბა, ვის ვაწერი ვარ, ჩვენ გაგვაკიდეინ. ბატონი პრეზიდენტის გვაწყვეტს, აფხაზეთის სამინისტროს გვაწყვეტს და რუსთავის გვაწყვეტს ჩვენ. ხან იქეთ ბაგზამიან, ხან აქეთ და არავისგან არაფერი. არავით არის დახმარებას აღარ ველოდებით. და რას ვიპირებენ? ერთი გაგვაგებია საეს მთავრობა. ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოციალური დახმარებისა და მიგრაციის სამსახურის უფროსი გოჩა თაგვაძე აღნიშნავს, რომ ადგილობრივ დევნილებზე პასუხისმგებლობა ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროს ქვემო ქართლის სამმართველოს ეკისრება. კონკრეტულ შემთხვევაში ეს დევნილები, რომლებიც ასე ვთქვათ, მიმართეს ცენტრალურ მთავრობას ბოლნისიდან, ესენი ხდებიან ამ პროგრამის მეორე ეტაპზე, სადაც გათვალისწინებული იქნება მათი საცხოვრებელი ფართები უზრუნველყოფა. ეს არის სტრატეგიული გეგმა მთელი ქვეყნის მასშტაბით, რომელიც მოქმედებს და ამ შემთხვევაში ბოლნისის მუნიციპალიტეტის კომპეტენციაში არ შედის ეს საკითხი, ეს კონკრეტული საკითხი. როგორც მუნიციპალიტეტის სოციალური დახმარებისა და მიგრაციის სამსახურში განმარტავენ, ხელისუფლების მიერ შემუშავებული პროგრამის მეორე ეტაპი 2013 წელს დასრულდება და აფხაზეთიდან დევნილ ოჯახებს საცხოვრებელი ფართის პრობლემა აღარ ექნებათ.